გურომ მომაკითხა. ბოლომდე ავართ ძმა. ვივლით? ჩვენ წინ ვდგავართ? იასნა რა. ეგან ვივლით, ე. აი მეგობრებო, მართლა რო არ გეგონოთ რომ მაზდით ვიდივართ. მეორე სად იმალება ნახე, სად იმალება ნახე. არ მინახოს, არ წამიყვანოს, არ მტანჯოს. ნახე. სად უნდა იდოს სარკე? ეს ის მაღაზიაა, რომელიც ორი თვის წინ. დღეს არის 8 თებერვალი და მაქსიმუმ ერთ კვირაში. ხუთ თვეში უკვე ვხსნით რა, კეთილი ადამიანების დახმარებით. ყველაფერი კარგად იქნება. მივდივართ არხოტისკენ, მეგობრებო. გაიქნება. ეჟოს უნდა, მაგრამ არ ცალია. ეჟო. რა? მე და არის ვაფშე. რა მინდა ე? ესე იგი ბოლო დალევას იხსენებენ, არ ახსოვს არც ერთს. გაეღვიძა, გაეღვიძა. დათვისჯვრის უღელტეხილი დაკეტილიაო და ხო არ გავხსნათ? ეხლა დავიწყებ. გურო ნახე. მამუკ, აბა ტკბილი მოგონებები როგორ არის გაგახსენდა? ზვავები არისო ზემოთო ჩამოწოლილიო და ბულდოზერი უნდა წასულიყო, უნდა გაეწმინდაო გზაო და არ წასულაო. გიჟი, გიჟი, აჰა. დალაგებულია ხა ესა? წინ დაუჯდა. მეორე ცოლი აღარ მინდა და ხო იცი მაინც ფრთხილად ხარ. უჰუჰუ რა აწია სობურო. მოგეშინა გადაყირებთ არ გადაყირავდები? აი რა შენი, იმიტომ რომ შენიც ორი მიზის. არა ის მიდი მიდი არ გაუშვა, არ გაუშვა, არ გაუშვა. არა. აჰა. ეგ არის ახვედი. ბორჯომი! მოდი მოატაკი. ნიშანზე არ მაქვს მიწოლილი რა. რაშას უყენია აჩის პაკრეშკები, რომელიც გაყიდა ესენი რო დააყენა და ვინ უბავს ეხლა იბიოტი. აჩი. მათ ფეხი ძადგმა და ცაში ახედე ერთია. ექას უთხარი ვაკანტური ადგილია შტურმანის ვრანგლერში თქო. ეგ მინდა. ო, შენ აი შენ როგორ ახარ? რა, უკეთესად შეიძლებოდა რა. ხო, გავა აი რაღაც ჩაყიდი. ეგ არის всё. აი რატო არ გამიშვი იქიდან მითხარი? ვლოდები. შენზე გაბრაზებული მე პრიკუპში არ მოვყვე, ჰა? მთლად ნუ ენდობით ხო გეუბნები. აღარ რაღაცა ვენდობ. სად რა გაახსენდება, კაცმა არ იცის. მეგობრებო, მოვედით მესამე აღმართზე. მეორეში არ მიხდებს. გადამიგდო. მე ვინ ამიყვანს მე? მიდი, მეგობრებო, ნისანები, სადა ხართ? ნისანები სადა ხართ? ავაფიქსირე. თოვლის პრადო არის შემოდგომა საკუთარ. იმიტომ რომ ქვეშ თოვლიც არა აქვს. მოვიდნენ, მოვიდნენ. ჩვენ კიდე იქ ამოსახველთან გელოდებოდით რამდენი ხანია და თურმე წინ ყოფილა. იმიტომ დაგაგვიანდათ. ე შო გამომართი ყველა მომიჭახუნა. და კი როშკადანა შენი გვარიო რა. ხო, ხო და აი როშკის გზა ესე შედის და შეგვიძახი ეხლა ძმა. ხო, აი. მიჭახუნებულია ყველასთან. შეგიძლია დარიო. აღარ დალიო თქო უთხარ. აი ესე არის გზა. ვიცი ხო და მაგას უყურებ. აი გზა. ოპა, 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 ოპა! გაგზავნე, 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 გაგზავნე. ო, ო, ო. მოხვედი. მეტი წინ აღარ წახვიდე რა, გეხვეწები რა. გააშავა თოვლი. უი ძმაო, ვრანგლერები, აქ ერთი აქეთ, მეორე, მესამე, მეოთხე და პატროლე კი დადის რა. აუ, აუ. რა ჩამია რა. ნისანის და ვრანგლერის ჭიდილი მიდის. იქ დაბლა რა ხდება ჩასვლა მინდა მამუკასთან. რაღაცა გზას იგონებს რა. წავედით ქეთო. რიგითი ბუაჩიძის გადასარჩენად. იმას უფრო შეიძლება. აი, და მე ვაფშე ავედით ცოლის სწრემლებში. ვინ მექმრის. და მიდის ეხა ვინ სად ავიდა, ვინ ვერ ავიდა, ვინ რა გატეხა, ხო? მე კიდე ხიყვაზე შემოგიერთდით ბიჭებო. მშვენიერი. ჟიზელი ბრძოლის რეჟიმი ჩაერთულია.